მოგესალმებით. მაშინ ასე აღარ შევჩერდები იმ ფაქტზე, თუ რას ნიშნავს რეალურად ჩვენი ქვეყნისთვის და არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად სოფლიოში იმ ქვეყნებისთვის, რომლებსაც განვითარებაზე აქვთ პრეტენზია, საერთაშორისო რეიტინგები. საერთაშორისო რეიტინგები ძალიან მარტივად რომ ახსნათ, ეს არის ძალიან კარგი გზამკვლევი და ინდიკატორი საერთაშორისო ინვესტიციებისთვის. ათა ქვეყანა კონკრეტული ლოკაცია გახდეს მიმზიდველი საერთაშორისო ინვესტორებისთვის და ამან თავისთავად ბოლოს ასახვა FDI-ზე. მორიგ ასეთ რეიტინგზე მინდა შევაჩერო თქვენი ყურადღება, სადაც საქართველო კიდევ ერთხელ დაწინაურდა. აღარ გავჩერდები დაპირებისამებრ ზოგადად გლობალური ეკონომიკური ფორუმის მნიშვნელობაზე და ავტორიტეტულობაზე და ამ ორგანიზაციის ერთ მნიშვნელოვან კვლევაზე მინდა მივაპყროთ თქვენი ყურადღება. კონკრეტულად ეს კვლევა მდგომარეობს საერთაშორისო კონკურენტუნარიანობის ინდექსაციის მიმართულებით, სადაც საქართველოს პოზიციონირება გაიუმჯობესა. და ჩვენი ქვეყანა მიმდინარე წრით მდგომარეობით 66 პოზიციაზე გადმოვიდა. რამ განაპირობა ახლა ეს ყველაფერი? განაპირობა ძალიან მარტივად რამდენიმე მნიშვნელოვანმა პუნქტმა და ინდიკატორმა. პირველ რიგში ეს არის სამართლიანობა და ასევე ის, რომ დღეს ქვეყანაში ბიზნეს გარემო არის გაუმჯობესებული. და ფაქტი სახეზეა. ფაქტი სახეზეა თუნდაც იმ მიმართულებით და აღსანიშნავია ამ კვლევის ძირითადი პრინციპი, რაც განასხვავებს ამ კვლევას აქამდე ჩატარებული კვლევებისგან, რომ რეალურად ამ რისერჩის პროცესში მონაწილეობა არ მიუღიათ პოლიტიკოსებს. რისერჩის პროცესში მონაწილეობა არ მიუღიათ მათ შორის არც სამთავრობო დელეგატებს. პროცესში მონაწილეობას იღებდნენ მეწარმეები. მეწარმეები, რომლებიც ერთხმად აღნიშნავენ, რომ საქართველოს პოზიციონირება არის გაუმჯობესებული. და კიდევ ერთხელ გამარტავ, რომ ეს არის ძალიან კარგი სიგნალი საერთაშორისო ინვესტორებისთვის და თქვენი ზნებართვით ახლა მოვიყვან რამდენიმე ციფრს, რამდენიმე სტატისტიკურ მიმართულებას, რომელიც კიდევ უფრო კარგად აჩვენებს იმას, თუ რეალურად რას ნიშნავს ჩვენთვის ეს ყველაფერი. საქართველომ, როგორც გითხარით, 66 პოზიციიდან გადმოინაცვლა 66-ზე. ხოლო 140 ქვეყნიდან 2016-17 წლებში ვიყავით 140 ქვეყანას შორის ვიყავით 59-ეზე, ხოლო 2015 და 16 წლებში 66-ეზე. 2017 წლის შედეგებით საქართველოს მაჩვენებელი რი კომპონენტებში და ესეთი 10 კომპონენტია არის გაუმჯობესებული. მაგალითად და გამეორდები. ორგანიზებულ დანაშაულის კომპონენტში ქვეყანა 38 ადგილიდან დაწინაურდა 34-ეზე. რაც მთლიანობაში 2016 წლის წელს იყო 26 პოზიციაზე ჩვენი ქვეყანა, 2012 წელს კი მთლიანობაში 75 პოზიციაზე იყო. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის შეფასებით ორგანიზებული დანაშაულის ისეთი ფორმები, როგორც მაგალითად არის ორგანიზებული კრიმინალური დაჯგუფების მიერ ბიზნესის რეკეტი, გამოძალვა და ასე შემდეგ, არის კოლოსალურად დაბალ ნიშნულზე. მოკლედ, მეც აღარ გავაგრძელებ. ახლა კი მოусმინოთ ბლოგის სტუმრებს, რომლებიც დეტალურად საუბრობენ იმაზე, თუ რას ნიშნავს ეს პოზიციონირება ჩვენი ქვეყნისთვის. ირაკი, პირველ რიგში 66 პოზიცია გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის კუთხით. რა მიმართულებებით გაიუმჯობესა ქვეყანამ პოზიციონირება და მთლიანობაში ეს რა სიგნალია საერთაშორისო ინვესტორებისთვის? ზოგადად, გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგი არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული რეიტინგი მსოფლიოში, იმიტომ რომ თუ ბევ რეიტინგს აქვს თავის სპეციფიური მიმართულება, ამ კონკრეტულ რეიტინგი მოიცავს პრაქტიკულად ეკონომიკისთვის ყველაზე მნიშვნელოვან მიმართულებებს. 12 ძირითად მიმართულებებს, რაც საბოლოო ჯამში განსაზღვრავს ქვეყნის კონკურენტუნარიანობას. აქ არის როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური და ბიზნესის მიმართულებით, ასევე ტექნოლოგიური და ინოვაციური მიმართულებით. კი ბატონო, თუმცა ამ შემთხვევაში გამახვილებულია ყურადღება ისეთ მნიშვნელოვან ასპექტზე, როგორც არის სამართლებრივი ნაწილი. აი მაგალითად ის, რომ თუნდაც ქვეყანამ გაიუმჯობესა პოზიციონირება მათ შორის იმ კუთხით, რომ აღარ ხდება ბიზნესის დარეკეტება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს რა სიგნალია ინვესტიციებისთვის ერთი მხრივ, ასევე ადგილობრივი ბიზნეს გარემოსთვის და ეკოსისტემისთვის. ზოგადად ორი მნიშვნელოვანი ნაწილია, რა თქმა უნდა, ყველა კომპონენტი მნიშვნელოვანია, თუმცა ერთი ინსტიტუტების მუშაობა და მეორე ზოგადად ბიზნესისთვის ხელსაყრელი გარემო პირობები, რომელიც თავის მხრივ ძალიან ბევრ პარამეტრს მოიცავს, ამ ნაწილში პოზიციების გაუმჯობესება ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ინვესტორებისთვის ქვეყანა საინტერესოა და ქვეყანა საინტერესოა არამხოლოდ იმ ნაწილში, რომ მაგალითად ოპერირება ან რეგისტრაცია ბიზნესის გარკვეულწილად ხელსაყრელი, არამედ კონკურენტუნარიანობის თვალსაზრისით რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში მათ აქვთ გარკვეული უპირატესობები. ანუ ჯამში ბიზნესის კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია, ის რომ ბიზნესისთვის კომფორტული გარემოა და ამ ნაწილის გაუმჯობესების ხარჯზე სხვა პარამეტრების ერთობლიობა ჯამში ქმნის კონკურენტუნარიანობის მთლიან სურათს. ამიტომ ვფიქრობ, რომ
ამ კუთხით პოზიციის გამოჯობესება ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, ახლა გლობალური ეკონომიკური ფორუმის ავტორიტეტულობაზე ვერც აღარ გავჩერდები, მაგრამ ის ფაქტი, რომ თვითონ კვლევაში მონაწილეობა მიიღეს არა სახელმწიფო მოხელეებმა, არა მათ შორის ministrებმა და ასე შემდეგ, არამედ მონაწილეობა მიიღეს მეწარმეებმა მარტივად, აი ეს რას უსვავს ხაზს და მთლიანობაში, ანუ აი ეს ფაქტორი რაზე მეტყველებს? ორი ნაწილისგან შედგება მოკლედ ამ კვლევის შემადგენელი. პირველი ეს არის სტატისტიკურ მაჩვენებლებზე დაყრდნობა, ანუ ძირითადი პარამეტრები, რომელიც მაგალითად ეხება მაკროეკონომიკურ ნაწილს, სწორედ ოფიციალური სტატისტიკიდან და ქვეყანაში არსებული ტენდენციიდან ხდება მათი წაღება, და მეორე განსაკუთრებით აი ბიზნესის მიმართულება და ბიზნეს გარემოს შეფასება ხდება უშუალოდ სამეწარმეო პროცესში ჩარმული ადამიანებების მოლოდინებისგან და შეფასებისგან, ანუ მეწარმეების და ბიზნესმენების შეფასებისგან. ამიტომ ბუნებრივია მათ შეფასება არის მნიშვნელოვანი, როდესაც ამას ეცნობიან სხვა ქვეყნის ინვესტორები, რომლებიც ეძებენ საინტერესო სივრცეებს საკუთარი საქმიანობისთვის. კარგია ისიც, რომ ეს რეიტინგი მთლიანობაში აჯგუფებს იმ გამოწვევების ნაწილსაც, რომელიც ქვეყანას გააჩნია, და ეს საკმაოდ კარგად არის, რომ მაგალითად ჯერ კიდევ მაგალითად იგივე შრომის ბაზარი და მისი კვალიფიციურობა ჯერ კიდევ რჩება ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად, რაც საყურადღებოა მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ შეიძლება გქონდეს იაფი მუშახელი, მაგრამ ეს მარტო საკმარისი არ არის, მეორეს მხრივ საჭიროა მისი კვალიფიკაცია, სხვადასხვა უნარები იმისთვის, რომ მოერგონ სხვადასხვა მოთხოვნად პროფესიებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ გამოქვეყნდა გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის მაჩვენებლები. მოგეხსენებათ, აღნიშნული ინდექსი აფასებს მსოფლიოს 140 ქვეყანას და საქართველოს რეიტინგი მიმდინარე ინდექსის პირობებში გამოჯობესებულია გასულ წელთან შედარებით. აღსანიშნავია, რომ ინდექსი 12 ძირითად მიმართულებას აერთიანებს და ამ 12 მიმართულებიდან მკვეთრი გაუმჯობესება გვაქვს 8 ძირითად კომპონენტში. განსაკუთრებით აღსანიშნავია რეიტინგების გაუმჯობესება, საქართველოს ქულების პოზიციების გაუმჯობესება ისეთ მიმართულებით, როგორიც არის ინსტიტუციური სიძლიერე, ქვეყნის ინსტიტუციური სიძლიერე.